ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ცხემლისხიდის ნომერ 59 საარჩევნო უბნის ამომრჩეველმა დღეს ოზურგეთის რაიონულ პროკურატურას განცხადებით მიმართა. აღნიშნული უბნის ამომრჩევლები ამ უწყებიდან იმ ადამიანთა დაშჯას მოითხოვდნენ, რომლებმაც 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები სოფელ ცხემლისხიდში გააყალბეს. განცხადება, რომელსაც ოფიციალურად ხელს ამ სოფლის 9 მკვიდრი აწერს, რაიონულ პროკურატურაში დღეს ოზურგეთის ლეიბორისტული პარტია ადგილობრივმა ლიდერმა, ამავდროულად მაჟორიტარობის კანდიდატმა დავით მამალაძემ შეიტანა. ამომრჩეველმა და მამალაძემ ჩვენთან საუბარში განაცხადეს, რომ მათ არჩევნები გაუღალბეს, ხმები წართვეს და ოქსში არასახეს. ნომერ 59 ცხემლისხიდის უბნის ამომრჩეველი გახლავართ, მივეცი და ვაფიქსირე ჩემი აზრი, როგორც მაჟორიტარული ბიულეტენში ნომერი 10 ისე პროპორციულში და როგორც აღმოჩნდა, შემდეგ ხმების დაცვის შედეგ და შემაჯამებელი ოქმები რო წამოიღეს კომისიის უბნიდან, აღარ იყო ჩემი ხმა და ვფიქრობ, რომ სად წავიდა და ვითხო, რომ ჩემი ერთი ხმა, რომელიც მე დავაფიქსირე როგორც ამომრჩეველმა ჩემი ნება, მე მინდა, რომ ჩემი ხმა იყოს დაფიქსირებული. ვაპროტესებ ამას. იმიტომაც პროტესტის ნიშნით, რომ ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შარვა ნათელაშვილს მივეცით ხმა. შემდეგ ოქმი ვნახეთ და არც ერთი ხმა არ იყო იქ. ერთი ხმაც რო ყოფილიყო, ჩვენ ხმას არ ამოვიღებდით, მაგრამ არც ერთი ხმა არ იყო და ამიტომ ძალიან გულნატკენები ვართ დავრობაზე. საჩივარი არის 9 კაცი აწეს ხეს დაზარალებულები, რომლებმაც პროპორციულ არჩევნებზე 2020 წლის 31 ოქტომბერს მიიღეს მონაწილეობა, შემოხაზეს ლეიბორისტული პარტია, საქართველოს ლეიბორისტული პარტია პროპორციული ბიულეტინში და შემაჯამებელ ოქში, შემდეგ გახდა ამათთვის ცნობილი, რომ არის არც ერთი ხმა, ანუ ისარგებლეს იმით, რომ ლეიბორისტული პარტიას კანონით კომისიის წევრები არ ყოფდა საარჩევნო უბანზე. და ვინ ჩაიდინა დანაშაული, ეს უკვე პროკურატურის გამოსაძიებელია. მთელი კომისიაზე გვაქვს ჩვენ, რა თქმა უნდა, ეჭვი, მაგრამ შეიძლება აუცილებლად პროკურატურა მიიღებს ამაზე გადაწყვეტილებას. აშკარად იკვეთება სისხლის სამართლის კოდექსის 162-ით. დავით მამალაძე პროკურატურისგან ქმედითი ღონისძიებების გატარებას ითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში მოუწოდებს საზოგადოებას და ოპოზიციას შეიქმნას როგორც ალტერნატიული პარლამენტი, ასევე ალტერნატიული პროკურატურა და სახალხო პოლიცია.